Okay, Cora. Ისეთი არაფერი მეგობრები ნახე. საქონელქვედა ტიპის პატარა აქტივობა იყო. აქეთ იყიდებოდა სტიკერები და მილიონაერი რაღაც. წავედით ანტიშპორტში, თბილისი რეტრო გეიმინგის ივენტზე, ირაკლის დაბადების დღეზე. მოკლედ ძალიან კარგი ადამიანს ცოტა ხნის წინ, ვიცი რაღაც ცოტა ხნის წინ. ალბათ წელიწადზე მეტია. მოვიდა ესეთი იდეა. თვითონ მოყვარული არის ვიდეო თამაშების, რეტრო ვიდეო თამაშების, რაც მის ბავშვობაში და ჩემ ბავშვობაში იყო. დენდიზე, სუბორზე და სეგაზე და ნინტენდოზეა საუბარი ძირითადად. გააკეთა თბილისი რეტრო გეიმინგი. გააკეთა ესეთი პეიჯი თბილისი რეტრო გეიმინგი, რომლის პარკლებშიც აქვთ ხოლმე ივენთები, სადაც წარმოდგენილი არის თითქმის ყველანაირი რეტრო სტილის იმდროინდელი gaming კონსოლი და ყველა შეუძლია თავისუფლად მივიდეს, ითამაშოს, გაიხსენოს ძველი დრო. ვინ შედარებით პატარა ასაკ თანამედროვე თამაშები მოწონს, იმას შეუძლია მივიდეს და ნახოს ვისი მემკვიდრეობა არის ის, რაც დღეს გააჩნია. ანუ საიდან მოვიდა დღეს ეს საოცარი გრაფიკის მქონე თამაშები, ეს ხაერი ნახო არ მოსულა, წლების განმავლობაში განვითარდა და რაღაცა მუზეუმივით არის ხოლმე, როცა მივდივარ მუზეუმივით, იმიტომ რომ ძალიან ძველია რეალურად ეს თამაშები რა, საუბარი არის 1995 წელზე და რაღაც ეგეთფერი. ეხა მივდივართ მან, დღეს ირაკლის დაბადების დღეა, ვინც არის სულის ჩამდგმელი, ასე ვთქვათ, მაგ პროექტის და მაგ რეტრო გეიმინგის ივენთების. ირაკლი კაიხანი აგროვებდა ძველ კონსოლებს, ალბათ რაღაც ძალიან ძირე გამონაკლისის გარდა გონი ყველა მოდელი აქვს, ანუ ყველა კონსოლი აქვს. ერთხელ თუ ორჯერ ვართ, უსწორად მახსოვს ნაყოფი. ხოდა რახან ეხა გადავწყვიტეთ, რომ ესეთ ვიდეოს ვიღებ, სადაც არაფერი ხდება. უბრალოდ რახან ვიღებ დღის განმავლობაში მოძრაობას, რადგან მან ვიდივართ, მანდაც გადავიღოთ. მაგას არ გეუბნები. როგორ ხარ? ნახე რობოტი მოვიდა. კი, უნდა ვითამაშო და რამე. მე მოიხსნ. რა გინდათ რამე სასმელი? მოგწონს? ხო, დაახლოებით შევიდე ჩიგნით აქაც, აქაც. რა გესიამო? მართლა? აბა ვინ ვარ? ხო. ოქის დამატებით მაგ ხოლმე საუბრობ და იმას მაინც ყველა თამაშობდი. თუ გინდა ახლა შემიძლია. აა, ნო, სამწუხაროდ. აი, ეგრე. ეგრე. ალკოჰოლი მინდა რა. ძალიან კაი შენიშვნა არის, აი ესე. არ მეტყობა, თორე არ ვარ ცუდად კი. და ესე? Oh no. მართლა? და რაღაც აი დისკომფორტი არ გაქვს? ვისა? ხო, ხო. აქ რაღაცები იყიდება. მაიკები და ჩანთები და რაღაცები და სტიკერები. დარცი. ლებებზე რომ არის მის ხო? ხო, წეულებებზე რომ ვიღაცას ქირაობენ ხოლმე, აი მაგალითად მიკი მაუს. მამეთ ეგარ ვარ ხო, ვიღაც პერსონაჟი. კი, პერსონაჟი ხო არსებობს ეგეთი. ეგ ვარ რა. პროსტა ანუ იქ მიკი მაუსი არაა გადასმულია ხოლმე და მე მართლა მე თვითონ მოვედი რა. მე ვარ აი მარცხენა. კაი იყო.
Всё. Кики. О, ეს რა მაგარი კაცია, ნახე. Genesis. ესეთი მქონდა აღონ ჩავი. მე ჩემი დაბადებით ის ფარტი იყო რა. აა გადავწყვიტე აღნიშნა ისე, როგორც გავატარე ბოლოთი წელი თამაშები რეტრო გეიმინგ. ყველაფერი დაიწყო დაახლოებით 3 წლის წინ, როცა პირველად Nintendo Wii კიდე შემთხვევით მაიმარკეტზე და მე დავიწყე ჩამოვარდა მე როცა რაღაცა სიკიდი მე გაინტერესებს რაღაცა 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 და მე უბრალოდ ერთ მომენტში მომბედრდა მარტო თამაში აკრობს. დაქტივდა მეორე ჯოისტიკი, ხო? მეორე ადამიანი, ხო? მე მესამე დამჭირდა, მე მეოთხე, მე მეოცე და ესე მომინდა რომ ყველას გავუზიარო ეს ამბავი და მე რაღაცა უკან პლანზე გადავედი, მე აღარ თამაში და მინდა უკვე როგორ თამაშობენ და თუნდაც არ თამაშობენ და მოდიან просто იმით რომ ახონ გახდება რა და მოდიან ცვამენ. მცირე ნაწილი შეკვეთილი არის რა თქმა უნდა. ოპონესე რა ძალიან ბევრი რისერჩის და ძებნის რევიუების კითხვის და მე სხვადასხვა გეიმერების გამოცდილებიდან გამომდინარე მე ანალიზებს ვატარებ და რა გვაინტერესებს აქ ხო იმიტომ რომ შეიძლება სხვა რაღაცები მეტი და რაც სხვაგან არის პოპულარული სხვა ქვეყანაში მე ძირითადად ნაწილი აქ ვიკიდე თბილისში აი ეს ძებნით ფორმულზე მაინარკეტზე ვიღაცა მაჩუკა ვიღაცა არგაჩუკა ძირითადად ვიკიდე მაგას და ერთმა მეგობარმა ES1-ის ძალიან ბევრი თამაში მაჩუკა და ეს ის თვითონ შეიძლება თქვათ ვინ არის? ეს არის ჯომა ლაპჭელ Facebook-ზე არის ბიჭი. თანამედროვე რეტრო გეიმინგთან ერთმიწერი პროგრამა კავშირი აქვს. დიდი მადლობა მას. და ძალიან დიდი მადლობა ყველა მეგობარს, ვინც ემოციურად, ფიზიკურად, ტექნიკურად ძალიან ბევრი მეგობარი მეხმარება. აა ზუსტად იგივე შემილია მეც რო გითხრა, იმიტომ რომ ძალიან მაგარია რომ ვიღაცას ასევე უყვარს ის რაც შენ გიყვარს და უზიარებ ერთმანეთს რა. აბსოლუტურად უცხო ადამიანები რომებიან ივენტსა და მეუბნებიან რომ აუ რა მაგარია რომ აი ეს просто ამას მოუყარე თავი და ამას აკეთებ რა. უკვე შო უკვე დარწმუნებული უკვე რაღაცა გაკეთდა კი კი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა თავის თავად ყვილა და არ აქენებ ამ ამებს და ჩემი ეხლანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე გონია რომ მუსიკა საცეკვაო მუსიკა კარგი გარემო და რეტრო გეიმინგი ძალიან უხდება ერთად კი გეთანხმები ნაკლებად ჩასაჯდომი თამაშები ნაკლებად მაქვს ეხლა იმიტომ რომ გეიმ რუმის თემა არ აჰა მე მომწონს ჩემი მიზანი არის შევქნა community ო სოციალიზაცია რა ტიპე მავისაც ეს ერთი და იგივე ვარ ანუ ზუსტად იგივე რა ზუსტად იგივე სირგული ვარი რასაც ჩემ ბლოგში ვაშენებ ანუ ის ტიპები ვისაც გვიყვარს მოტო ან არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ზოგს გაზაობა უყვარს ზოგს ჩოპერი უყვარს ზოგს მთის ბაიკი უყვარს просто რა ვისაც мотоциклетები უყვარს ის ხალხი ერთმანეთს რაღაცას უზიარებს. იგივე არის აქაც როგორც ხდები რა. აი, ვაფშე უცხო ტიპი თამაშობს და შეგიძლია მეორე ჯოისტიკი აიღო და მიუჯდე და აი, ყველა მეგობარია ერთმანეთს. ძალიან კარგია. ყველა მეგობარია ერთმანეთის ტეკენს თამაშობს ვიღაცა. მარტო არის ხედავ მიხედი. ტეკენში გალახვა მოსულა. ხო. უყურები სცენას, როცა მა ერთი ტიპი ჯდება და პროსტა ვიღაცას ეძახის, მოდის ადამიანებო ვინმე მეთამაშეთ. საერთოდ უცხო ადამიანები მის თამაშობენ ერთი კონსოლიდან მეორეზე ჯდებიან ესე და მე მთელი საღამო ტიპები არიან ერთად რა და მეგობრებიან შეიძლება მე აღარ უთითებდი მაგრამ იმ საღამოს ერთად და აო მე ძალიან დიდი ხანია უკვე თქვენ გვერდსაც ვადენე თვალყურს ძალიან მაგარი დიზაინერი და ხო ხო კეთის სამზაპ და რავი ძალიან წინაზეც რო ვიყავი მოსული, მინდოდა მაშინაც გადაღება, თუმცა აი ტექნიკური საკითხების გამო ვემოვაბი თავი და ეხლა ძალიან მიხარია რომ ესე დიდი ხნით შევძელი შემოვლა და გავიზიარე ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. იმედია სიცოცხლეები არ მოკლა. გადაიღო. ნამდვილია. მოდი ერთად შევუბერო. მოდი შევუბერე, ერთი ორი და სა. ფილისი რეტრო გეიმინგი. ეს ფესვით მოვიდა ძალიან დიდი. შენ ძალიან დიდი. ბიჭო, პირიქით, პირიქით.